საზოგადოებრივი გაერთიანება ქართულ აკადემიას კი საარჩევნო კოდექსზე მომუშავე რვა ოპოზიციურ პარტიასთან შეკითხვები აქვს. კითხვაზე პასუხის მისაღებად კი პარტიების წარმომადგენლებთან შეხვედრას გეგმავს ქართული აკადემიის წევრები, ასევე მიიჩნევენ, რომ ოპოზიცია ქართველი ხალხის წინაშე პასუხისმგებელია ხელისუფლებასა და ოპოზიციურ პარტიებს შორის. საარჩევნო კოდექსში შესატანი ცვლილებების შესახებ კი კონსენსუსი აუცილებლად უნდა შედგეს. რა კითხვებს დაუსვამენ 6 ნოემბრის შეხვედრაზე ქართული აკადემიის წევრები რვა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებს და რა პასუხები აქვთ თავად ოპოზიციონერებს? შორენა ხვიჩი არკვევდა. Ქართული აკადემია საარჩევნო გარემოს გაუმჯობესებასა და მისი საერთაშორისო სტანდარტებთან მიახლოების პასუხისმგებლობას ოპოზიცია საკისრებს. საზოგადოებრივი გაერთიანების წევრები ამბობენ, რომ საარჩევნო კოდექსზე მომუშავე რვა ოპოზიციურმა პარტიამ ხელისუფლებასთან დიალოგის დაწყებით საზოგადოების წინაშე პასუხისმგებლობა აიღო და ახლა კონსენსუსის მიღწევა უკვე აუცილებელია. სწორედ ამ საკითხის განსახილველად ქართული აკადემიის წევრები ოპოზიციის წარმომადგენლებთან შეხვედრას ითხოვენ. რა ვადებში, რა კონკრეტულ შედეგს ელიან ამ მოლაპარაკებებიდან, რამდენად პრინციპული და ერთსულოვანია მათი პოზიცია, რა ფორმით და ინტენსივობით წარმოუდგენიათ საზოგადოების და საერთაშორისო ორგანიზაციების ჩართულობა ამ პროცესში. აქვთ თუ არა მათ სათანადოდ გააზრებული ის პასუხისგებლობა, რომელიც იტვირთეს ხალხისა და ქვეყნის წინაშე და... ესეთ შეკითხვებია, რომელსაც ქართული აკადემიის წევრები შეხვედრაზე ოპოზიციის წევრებს დაუსვამენ. Ამბობენ, რომ თუ შეთანხმება ვერ შედგება, ქვეყანა ახალი საფრთხის წინაშე აღმოჩნდება. შესაძლოა პროცესის რადიკალიზაცია მოხდეს, რაც საზოგადოებაში მკვეთრ დაპირისპირებას გამოიწვევს. ჩვენ მზად ვართ შევხვდეთ მათ და გავცეთ პასუხი ყველა იმ შეკითხვას, რომელიც ამ საზოგადოების წარმომადგენლებს ექნებათ. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არამარტო პოლიტიკური პარტიები იყვნენ ჩართული ამ პროცესში და არამარტო პოლიტიკურ პარტიებს ჰქონდათ ინტერესი, არამედ იყოს ეს ფართო საზოგადოებრივი ინტერესის საგანი. საარჩევნო კოდექსზე მომუშავე რვა ოპოზიციური პარტიიდან არცერთი არ საუბრობს, რა მოხდება თუკი ხელისუფლებასთან ვერ შეთანხმდებიან. წინასწარი განცხადებები შესაძლოა მართველმა გუნდმა ულტიმატუმად მიიჩნიოს და ამან საბოლოო შედეგზე უარყოფითად იმოქმედოს. ამიტომაც იკავებს თავს ოპოზიცია კონკრეტული პასუხისგან. თუმცა ოპოზიციონერებმა უკვე იციან ის პრინციპული საკითხები, რომლის შესრულებასაც ხელისუფლებას აუცილებლად მოსთხოვენ. თითქმის მილიონი ადამიანი არის, ასე ვთქვათ, ჩაგდებული ამ სიებში და იგივე ეს ბიომეტრიული პასპორტიზაცია მოახდენს ამ ადამიანების გამოხშირვას. დაუშვათ, თუ ამაზე არ წამოვლენ, შემდეგ რა იქნება, ღირს თუ არა გაგრძელება და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის მოლაპარაკების თემა. ყოველგვარი წინაპირობების და ულტიმატუმების გარეშე ეს ხელისუფლების ყოველთვის მოტრეული თემა არც ყოფილა. ამდაგვარი წინაპირობა და რაღაც ულტიმატუმები მუდმივად ითხოვდა ყველა, რომ დავსე და დავიწყოთ ამაზე მსჯელობა. მთავარი ეს გადაწყვეტილება არის მიღებული. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ულტიმატუმის წამოყენება არა მათი, არამედ თავად მართველი გუნდის ინტერესებში შედის. ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებს მიაჩნიათ, რომ წინა შემთხვევებში მიზანს მხოლოდ იმიტომ ვერ მიაღწიეს, რომ ხელისუფლებას ულტიმატუმის ენით ესაუბრებოდნენ, შედეგად კი საერთაშორისო მხარდაჭერას ვერ იღებდნენ. ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი საერთაშორისო ორგანიზაციების და აკრედიტებული საელჩოების წარმომადგენლების მხარდაჭერა. ოპოზიციას ასეთი მხარდაჭერა ბოლოს 3 წელი არ ქონია. ერთადერთი პროექტი, რომელზეც მათ გამოთქვეს აქტიური მხარდაჭერა და თანამშრომლობის სურვილი, ეს იყო საარჩევნო კოდექსის ცვლილებების პროექტი. ეს არის ხელისუფლებისთვის ძალიან უხერხული ადგილი, უნდა გითხრათ. ამიტომ ვფიქრობ, რომ ძალზე მნიშვნელოვანია, რომ ოპოზიციამ ამ ფრონტზეც არ იყოს, არ ქონდეს მოშიშვლებული პოზიციები და ამ ფრონტზეც იბრძოდეს. მართულ გუნცა და რვა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელ შორის შეხვედრის თარიღი, ფორმატიც და სხვა დეტალებიც პარლამენტის თავმჯდომარის ქვეყანაში დაბრუნების შემდეგ რამდენიმე დღეში გადაწყდება. ოპოზიციის მიერ შემუშავებული დოკუმენტის თანახმად უნდა შეიცვალოს ამ მრჩეველთა რეგისტრაციისა და საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტების წესი. პროექტს ოპოზიციური ძალები რამდენიმე თვის განმავლობაში ამზადებდნენ. შემდეგ კი მის მხარდასაჭერად მთელი ქვეყნის მასშტაბით 130 000 მოქალაქის ხელმოწერა შეაგროვეს.